დღეს ვანოს შოუში ნახავთ. მთავარი ეროვნული საკითხია გენოფონდის გადარჩენა. აქამდე კანონმდებლობის გამკაცრებაში ხელს deep state-ი გვიშლიდა. მართლა რა რთულია, აი წარმოიდგინეთ ახლა ადამიანს გამრავლება რო გინდა და საწოლთან deep state-ი გიზის. მე ვარ დონალდი იმპერიის მმართველი. ნეტა ბეიბია ხომ არ ყავდა ქართველი. მოვტრიალდი და მთელ ხმაზე ამძავ. უცებ გაჩერდა. მოტრიალდა და იგივე ტემპით წავიდა უკან ეს ძაღლი. მე მივდივარ ბაჩიაშვილთან. ხო. და ვეუბნები, 99 ბიტკოინი მოვეცი თქო. ხო. ბაჩიაშვილმა 99 და ბარემ 100 აიღეო. კაი იყოს 100 მეთქი. პოლიციამ გიორგი მუმლაძეს მიუმტანა ჯარიმის ქვითარი, სადაც თანხა 5 მილიონი ლარი არის მითითებული. მე ვიცი რომ ჯარიმას იმავე კვირაში თუ გადაიხდი 20% აკლდება. ტენდერი გამოაცხადეს, ვიღაცამ იმუშავა ის, განათების ჩამრთველი არის ოთხ ადგილას. სცენის მარჯვენა მხარეს, სცენის მარცხენა მხარეს, პარტერის წინ და დარბაზის ბოლოში. ანუ ოთხი განათებელი უნდა ერთ სპექტაკლს, რომ როგორმე აი ეს მართო. გრენლანდიაც მსურს, რა ვქნა ვერ ვუბრძანებ გულს. დონალდ პარასკევს პირველი იუმორისტული შოუ TV პირველზე. გადაცემის წარმომდგენია PSP.